Senept im episodes როცა ხელში მოხვდა ბურთი ბენჟამინ ტეიტს ამ მომენტის გარდა და ასევე დავით ხირტლაძის უსი კარში დარტყმის არ ქონია ეპიზოდი და აი მომენტი მაინც გაიტანა ბენჟამინ ტეიტმა გაუუქმეს პირველი გოლი სამართლიანადაც რადგანაც ხელში მოხვდა ბურთი აქ კი გაიტანა ისე როგორც ჩვევია ისე როგორც არის მისი სტილი შორეული გასროლა უძლიერესი დარტყმა და 1-0 უფრო სწორედ ნახევარი საათის თავზე წინ გადის თუმარი გუნდი ჩვენ კი ძალიან მალე გვექნება ეპიზოდის განმეორებით ხილვის საშუალება აუტი მოაწოდეს ბათუმელებმა გიორბელიძის პასი და უძლიერესი დარტყმა ბენჟამინ ტეიდისა არავის შეხებია აქ ბურთი კიდევ ერთხელ ნახოთ გამეორება რომ დავწმუნდეთ ამაში კი არავის არ უთამაშია ამ ბურთზე არ ყოფილა ასკლეტა და უძლიერესი ტრაექტორიით გადაკიდა ბურთი მეტოქის კარში ტეიდი ამ კომპონენტში საქართველოს კრისტალ ბეთერონ ლიგაში არის ერთ-ერთი საუკეთესო ბარსოსე იცდილობდა ჩაჭრას ამ დარტყმისა თუმცა არ გამოუვიდა და ტეიდმა დააწინაურა სტუმრები ახლა კიდევ უფრო მეტად გააქტიურდება თბილისური კლუბი და ორმხრივად საინტერესო უფრო